Республикури партиис политикури дивани Тамар Корзаия гахтан, гадацотилеба эрономума комитетма миигом. Дгэс асеве имжелес партиис самомало гегмебзес. Гегмиса да сакадро срулебебис деталебс Кэти Парцхалаадзе гагвацнобс. Республикур партия შეცვლილი ბებია პარტიის პოლიტიკური მდივანი თამარ კორძაია გახდა. ეს პოზიცია აქამდე იჭირა დავით ბერძენიშვილს, რომელიც გახდა საარჩევნო და პოლიტიკური ანალიზის მდივანი. საახსრულებელ სამდივნოში ახალი წევრიც დაემატა, ეს გახლავთ ინგა მაღრაძე, რომელიც იმუშავებს თვითმმართველობისა და რეგიონული განვითარების მიმართულებით. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე იმშერეს პარტიის სამომავლო გეგმებზე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ორ საკითხთან მიმართებაში, რაც არის საკონსტიტუციო ცვლილებები და ასევე თვითმმართველობის რეფორმა, პარტია უახლოეს დღეებში კონკრეტულ გეგმებს წარადგენს. Საზოგადოებას შევთავაზებთ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმას, რომელიც ითვალისწინებს ორდონიან თვითმმართველობას და მეტ, რომელიც ხელშეუწყობს საბოლოო ჯამში თითოეული მოქალაქის მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხების გადაწყვეტაში. ნებისმიერი ტიპის საკონსტიტუციო რეფორმა ამ პირობებში ვერ უზრუნველყოფს ხელისუფლების შტოებს შორის დამოუკიდებლობას და მათ მიერ ბალანსის განხორციელებას. Სწორედ ერთადერთი პირი, რომელიც რჩება დაბალანსების შანსის მქონედ, დღეს არის საქართველოს პრეზიდენტი პერსონალურად და ინსტიტუციურად, ამიტომ ამ ინსტიტუტისათვის ამ პირობებში ხელისხლება იქნება საქართველოს სახელმწიფოსათვის დამანგრეველი. ოპოზიციური პარტია, რომელსაც ექნება შეხედულება ყველა კონკრეტულ თემაზე და იქნება ბუნებრივია ის თემები, რომლებიც ყველაზე ახლოსაა და ყველაზე აქტუალურია დღეს ჩვენი საზოგადოებისთვის. Партияში საკადრო ცვლილებებთან თუ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით იმშელის ეროვნული კომიტეტის ფარგლებში, რომელიც ორი დღის განმავლობაში მუშაობდა არაშულ საკითხებზე.